გამარჯობათ, მე ვარ დავით ოფციაური, ეს არის GKS-ი, საქართველოს კარტინგის სკოლა და მე დღეს აგიხსნით თუ რა არის კარტინგის არსი. გამარჯობათ, მე ვარ დავით ოფციაური, ეს არის GKS-ი, საქართველოს კარტინგის სკოლა და მე დღეს აგიხსნით თუ რა არის კარტინგის არსი. მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ავტომობილელები, როგორიც არის მიხელ შუმახერი, ლუის ჰემილტონი, კიმი რაიკონენი, ნიკო როზბერგი და ასე შემდეგ, ყველანი მოდიან კარტინგიდან. ყველამ ან ძირითადად ავტოსპორტი დაიწყო კარტინგით. ყველაზე უდიდეს გამოცდილებას ავტოსპორტში გვაძლევს კარტინგი. და თუ სურს რა პროფესიონალურად მართო ავტომობილი, უკეთესია თუ დაიწყებ კარტინგს, რა თქმა უნდა. და პლუს ამას რატო არის კარგი, იმიტომ რომ ყველაზე დაბალი ასაკიდან 6 წლიდან და კიდევ უფრო მცირედან შეიძლება კარტინგი დაიწყო, იმიტომ რომ სხვაგან არ გაქვს შესაძლებლობა, მაგრამ მანქანით ვერ დაიწყებ 6 წლიდან. ხოლო და მხოლოდ კარტინგი არის ის ავტომობილი, რომელიც უთანაბრდება ფორმულა 1-ს. განსხვავება არის უბრალოდ ის, რომ ფორმულა 1 დადის დიდ ავტოდრომზე და კარტინგი დადის პატარაზე. ანუ დანარჩენი მათ აჩქარება, რეაქციები, ყველაფერი თითქმის ერთდაიგივეა რაც ფორმულა 1-ში. კარტინგის ყველაზე მაქსიმალური მონაცემები, საუკეთესო მონაცემები რაც არის, ეს არის 3.7 100 კილომეტრის სიჩქარე, განავითარა და მაქსიმუმი, ნუ რაც გვიწევს ხოლმე ზოგადად არის 170 კილომეტრის სიჩქარეში მივდივართ ხოლმე, ყველაზე სწორ მანძილს. კარტინგში რაც ყველაზე მეტად იწვის ადამიანში ადრენალინს არის უბრალოდ ეგ, რომ პირველ რიგში ძალიან ახლოს ხარ ასფალტთან. მეორე მოჭიდება არის ძალიან მაღალი დონის მოსახლეობაში და ამაზე ბურთგოლ ადამიანს, როცა კარტინგი დაიხარ პროფესიონალურ დონეზე, იმდენად ჩქარა გადიხარ ყველა მოსახლეობაში და იმდენად ჩქარდები და იმდენად უცებ ნელდები, რომ ანუ ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში გაჩვევს ამ ყველაფერს და მაგალითად თვალის იმდენად აჩვევს ის რაფეს, რომ დანარჩენს ხოლმეში ხოლმე რაღაც წამის მიასედებსაც ხდება, შეიძლება slow motion-ით ხედავ რა, ანუ ვერავდ უფრო მეტ რამეს ახიქვავ მოკლე მონაკვეთში, ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანი. ბოლის დროს კარტინგში ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ну, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რა უნდა იცოდე, ტრაექტორია როგორ უნდა გაიარო, გრძნობდე, რა თქმა უნდა, კარტინგს და პლუს მაგას გიწევს ბოლის დროს ძრავის რეგულირება, რაც ყველაზე მთავარი არის, უნდა გრძნობდე შენს უკან მოსიარულეს. და кайია თუ შენ წინ არავინ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ შენს წინასაც უნდა აკონტროლებდე. უნდა თვლიდე რამოდენიმე მოსახვეს მაინც წინას არ თუ რა როგორ უნდა გადი შენი მოტოკე, უნდა ეცადო ფსიქოლოგიურად დაღალო. მაგალითად ეს არის შენი თვისებები, ცხვირის პატარ შეყოფით, მაგალითად შენი ჭრდილით აგრძნობინებ ადამიანს სათხარ, რა მომენტში უტევ, ასე შემდეგ. და რა როცა დადიხარ დიდრბოლებს, არის რომ მაგალითად 7-10 კაცი ზიხარ მეასედებში და როგორც მატარებელი ვაგონი ჩაგმული, აი ესე მიდიხართ. არავინ არ უშვებს ეს თემას, თავარი არის რა, ანუ უნდა დაღალო ფსიქოლოგიურად. რამენაირად უნდა შეიყვანო პილოტი შეცდომით, იმიტომ რომ აქ მეასედებზე რადგან მიდის ბრძოლა, ერთი მეასედის შეცდომაც კი გუპავს და ვსო, უკვე შეგვიძლია გადაასრო. აი გადასრების დროს კიდე ხდება ხოლმე ისე, რომ თუ ერთი შემოუში, მოდის მე მთელი ვაგონი. პირდაპირ სხეულზე იღებ ყველა იმ დარტყმას, რასაც ავტომობილი იღებს სხვა შემთხვევაში, იმიტომ რომ ალბათ პარებიგზე ასვლის რას არის მოსახლეობაში დაქანება, ხო, ან გადასრების დროს, აი ნებისმიერ აი ამ შეგრძნებას იღებს საკუთარ სხეულზე. რაც უნდა შემდეგ ეხმარება განვითარებაში და უკეთ გრძნობაში ავტომობილის და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის ის კარტინგი, რაც საუბრობდი ფორმულაზე, ყველაზე ახლოს არის ერთი, ანუ ყველაზე მაღალი საფეხური კარტინგში. რა აქვს ამ კარტინგს ყველაზე კარგი? ეს არის წინა დორმოზები, რაც წინა საფეხური კარტინგებს არ აქვს. გადაცემა თაობი 6 ჩარიანი, რომელიც არის სეკვენტალური გადაცემა, როგორც მოტოციკლის და ასე შემდეგ. ძრავი ორტაქტიანი 53 წინ ძალა
თვითონ ამძრავს, მაგრამ ნუ არ სწავლობ უკვე ძველი ძრავების არსებობს. აი მიხატონიანი მანქანა რა იყო 450 წელი ძრავს რა, მაგრამ ეს ბევრად უფრო ჩქარია რა, ვიდრე ხო ის, იმიტომ რომ სხვა ძრავია, სხვა დამოკიდებულება. აა დანარჩენი, ნუ სკამი, ნუ ეს ყველაზე ისეთი ვარიანტი ვიყენია, ნერვებით, იმიტომ რომ ეს არის სავარჯიშო გათხრები. არის პარტნიორები, რომელსაც ვიდრე ბოლებზე იყენებ, კიდე მიდის უფრო და უფრო დახვეწა რა, მაგრამ კარბონ კებლის გამოდგება, არის ჩვეულებრივი ფაიბერი აყენია. აა დანარჩენი ღერძი უკანა, ანუ ჩვეულ მაქანაზე ხო, მაქანა თუ ეს არეგულირებ დასხას და ასე შემდეგ. ანუ ამაზე არის ვერაკი, უკანა თვეებზე არის ღერძი, რომელიც იყიდება სხვადასხვა სისქის. მე როცა პოტრონს დადიხარ, აბარჯიშო, ვარჯიშო რა, პაკეჩის ცვეთის მიხედვით ხვდები რადონის სისქის ღერძი უნდა დაახლოვო, მაგრამ თუ გარეთას გიცვითავს, იმის მიხედვით ხვდები, რომ აბრო ხისტი ღერძი უნდა, ანუ ხო, ჩატი ღერძი უნდა. აა სხვა მოჩოლება დარეგულირებ ამას, იგივენაირად ტორმზე უკანა და წინა გადაწილება, სხვის გაგებლება აქვს შოულებას. ბომბასო ასე თქვა. აა ეს არის ცეპლენია. აა რომელსაც მარტო სტარტს მოსვარავ. და ყველაზე მაგარი რა რაც არის, არის თავის საფულა. აა იმიტომ რომ ევროპაში სადაც ვიცებს ხსიარული ხოლმე, იმდენად შედის გრიფში და იმდენად შედის მოჭდებაში, რომ შემოვიდივართ ხოლმე კიტლეიზე. ძირიდან ვერ ვიყო, აი სკორსოა. ხა რაღაცას ის უშუალოდ იგივე ხმა, იმდენად მიწებებული არის ხოლმე რა, ჩვენთან ყველა პარკის სხვადასხვა მოსაუზარა, აი ამებში ასე სხვაობა. აა სისქე ღერძის ყველა ერთად იგივეა, თქმის, მაგრამ არის გათვლა როგორ, ანუ აი ამას შეიძლება აი ხო ხედავთ ეს ორი გამოწეული რო არის აქ დამატებითი დუგადგება რომელიც ამაგრებს და აი ამით გიწევს მუშაობა ასაზე რომ უბრალოდ მეტი მოჭდება ხოლმე უბრალოდ ასვას თორე სხვა მეტი არაფერი დანარჩენს ისევ სამწუხარო შენ ხერხემალზე და ზურგზე იღებ ყველა და ყველა გარდიგის თქო აბსოლუტურად თან დიდი კოპი ზურგზე ასაც მაგის შეიძლება მიხდე რომ გარდიგისი არის ადამიანის ხო მოსახოვიდან მოსახოვებამდე დაახლოებით ნუ გავაკეთე ვარჯიშებზე პაუზა თუ რამდენი მეტრი არის ანუ რამდენი მეტრში მაგათაც ჩამოდიხარ გიწევს 4 სიჩქარი და მაგარ გადართო და მე ესე ჩამოყრა მოსახოვებამდე რა ანუ აი ეს ასე თემი ეგარისო სუ გადართავში სუ სიჩქარეს და ანუ რეალურად ამ გარდაზე გიწევს უფრო ცალი ხელი ციარული ვიდრე დანარჩენ კადრებში იმიტომ რომ ცალი ხელი ნულით მართავ ცალი ხელი სიჩქარეს და რა ეს სხვა გზა არ არის აა როგორ ფორმულაა თუ უყურებ სუ გადათავში ვარია რა, იგივე პრინციპი არის, აი ბოთ ეს მიტვირთები ადამიანები რა, ანუ ბევრად იძავას და ენერგიას მოითხოვს, ვიდრე სხვა დანარჩენი და ამიტომ არის ხოლმე რომ ბევრი რაღაც ამაზე არ არჩება რა. აა იმიტომ რომ ფიზიკურად თუ არ ვარჯიშობ, თუ არ ემზადები, შანსი არ აქვს. ანუ ერთ რბოლასაც ვერ გაჭირებ ფიზიკურად ამაზე როია. და რბოლები რამდენი წუთია ხოლმე საშუალოდ? ა გააჩნია. გააჩნია, მაგრამ გააჩნია ავტოდრომს, მაგრამ დაახლოებით რბოლები მინიმუმ 15 წრე, არის 21 წრე. აი რაჩნია რომელ აპოდრომზე გიწევს მუშაობა. რა ძალიან დიდი დათანხმებია, სადაც ამედნე აა მაგალითად მანქანაში რო ზიხარ, რო შედიხარ მოსახლეში, ხო, სიცოცხლე მოსახლეში ხო მიხვდით რომ ერთად იგივე ფიზიკაზე მანქანაზე ამან. მანქანაში შედიხარ მოსახლეში რა, ანუ ჯერ ამორტიზატორი იღებს თავისთანზე, რაღაც გადახრას, მე ზარა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ზარა და ზარას რაღაც დონეზე იბრიცება, მე იმ სკამში დაძიხარ, ის სკამი ციგეთ დეფორმირებას და მე მოდის ტელეზარა შენზე და აქ არაფერი არ არის. ანუ პირადი შედიხარ და შენ ნეკნები ხარ, მე არაფერი არ მიხსენს რა. ხო, იყო რამდენიმე ვარჯიშები ნეკნები გავიტეხე, იმიტომ რომ ფორმაში ვიყავ, თავს ვერ ვიჭერდი და აი ხელებზე ზარა რა აღარ ქონდა და რუსო ვერ ვეჭდებოდი რა. ამიტომ ნეკნებზე უფრო მეტი დათვირთვა დაგუშვი და ნეკნები გამიტანა რა. იმიტომ აქ ზიხარ თავარიშ დომარა ჯერ სკამის დამოკიდება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ დაამაგრებს სკამს. ყველა უნდა იცეს რომ აღიქვა და იგზნოთ ყველი ავტომობილი რა. ბევრი შეიძლება ეკომფორტულობა ესე ჯდომა, მაგრამ არის ის რეალურად ჯდომა როგორი არის. აა ამიტომ აქ ზიხარ თამაში აი ესე კიდე პორტიც რა. ანუ აი ეს თელი ჯდომის პრინციპი არის ამ კარტაში რომ ზიხარ ორი ორი თითით და აი ამით გზნობ პირველში ყველა და შემდეგ ვა უკან რაღაც ადგილი, ყველაც მქენს რომ მე დაგზნო უკვე აა კარდინი რამ თონეზე მოსულება თუ არ მოსულება რა. ანუ ეს
აი ეს ყველაფერი და ეგ ამინდა ხომ ძალიან გამართარებული რა. ასაც კარდინგი მოსებს. აქ რა ვიყო მუხლები გაქვს, ესე რა ცოტათ იგეხმარება იმის რომ ძრავს არაცნობს აირი და ის რომ გადმოდის პირდაპირ შლემზე და შლემი მერე ჭრის, მაგრამ არის ხოლმე მომენტები რომ მივდივარ სწორზე. წინა მოსიოვე ვინც არის თავს ჩახობს რა ანუ ქვეები ტყობს რომ ანუ აი ეს შეჯახებაც აი ეს რა სხვათაშორის ზარამოდა და მე უკვე მოყოლები ვინებიც არიან ხოლმე ყველანი თავს წერენ ქვეებით რომ ანუ ეს დინამიკა გაჭრა რა გაჭრა ეს ეგ მოსახვევის თემაში ხო არა რომ წონის განემაწყლებს მომენტი ეგეც არის ანუ იმდენ პატარა აი წა 98 კილო ვარი და პილოტები სადღაც 75 79 კილომდე არიან ხოლმე მაქსიმუმ რა ხო ხტები ანუ თითქოს აღემატება კარტინგის უამას ამიტომ შენი აქ ყოველი გადახრა გადმოხრა მოქმედეს კარტინგის მოჭიდებაზე რა ამიტომ არანაირი უფლება გაქვს მაგალითად ანუ რო ზიხარ უნდა იყოს ძეგლი მიჩადებული შეკეთება და აქ ყოველი გადახრა მოქმედებს კარტინგის გადანაწილებაზე რა მაგის სპორტულ ავტომობილს ვასწორებ 15 და 5 კილოს კიო სხვაობა გვაქვს ხოლმე თვალი და მეორე თვალს შორის რა აი მაგასაც კი ვარებულობთ ხოლმე 50-50-ზე უნდა იყოს ეს არის მინი კარტი 6 წლიდან შეიძლება უკვე ბავშვის დასვა და რატო არის ხო მინი კარტი ყველაზე საჭირო რა რა მინი კარტი ძალიან სუსტი ძრავა ანუ ეს აჩქარე ვიდეოში რა იდეა ეგ არის რომ აღარ უნდა შენელდე რა და მინი კარტი აი ზუსტად მაგას ამუშავებს ბავშვებში რომ აჩქარდებიან უკვე მუშაობა მიდის ტრაექტორიაზე ხვდები ანუ აქ საშასი ძარა ასე შემდეგ კიდევ მუშაობა დიდი წული არ შეაქვს ვიდრე თვითონ პილოტს რა აქ ყალიბდება პილოტი უკვე ანუ ძრავი მე სუსტია მოსახლეს თუ ტრაექტორიაზე არ გაიარე ანუ არ მოგიცურდა ასე შემდეგ ძრავი ბარდება და რა აბარტი და მე უწეს ნემა ну ачкандес ისე რა ამ დროს სამში აჩქარებს გაგასწრებს სუკობა რა რა იმაზე წეს პატარა ბავშვებში წის ბავშვი და წარმოგინდა ბავშვზე მაგადრო ფიქრობს ну ანუ ტრაექტორიი აქვს ანუ აიონით რო იღებს მაგ გამოსწრებას უკვე იდეალურად წამოს ტრაექტორიას ასე შე მე რე უკვე 12 წლის ასაკიდან გადადიან ამ საფეხურზე დაახლოებით წონა არის 70 კილო საშუალო წონა. საშუალო ცხენზალები აქვს 13-15 ცხენზალამდე და ანუტარებს 60-70 კილოს ასჩქარს. რა? რაც ბავშვებისთვის, ნექსტის ბავშვებისთვის საკმაოდ მეტია თქვენს. ხო, ანუ რა გამოსებასაც გადავს ეს კარტინგი გითხარით და შემდეგი საფეხური არის ეს კარტინგი რა. როცა გადმოდიხარ კაიხორზე ბაზა იგივე მოცემულობის არის, რაც ეს კარგიანი კარტინგი. ზუსტად იგივე მოცემულობის არის. განსხვავება, ნუ ვინაიდან იმდენი აჩქარებს მაგას ზეთონოზე კი არ აქვს. და ანუ რატო არის ხე საჭირო იქიდან აღმოჩნდა რა. უბრალოდ ზრაფია. და ვინაიდან უკვე გამჯდარი გაქვს შენ სხეულში ტრაექტორია, უკვე კარგი არის რა ტრაექტორია რა. უკვე აქ იწყება თელი რეაქციები რა. იმდენად ზრაფი ხარ. პროგრამის განსხვავებით, რომ რბოლიზოს უკვე აქ იწეს უკვე რეაქციებზე მუშაობა, სხვა პილოტზე ფიქრი და ასე შემდეგ რა. შემდეგ გაძლევს ეს უკვე ძალიან დიდ სკოლას და ყველაზე მნიშვნელოვან სკოლას უკვე ეს გაძლევს, იმიტომ რომ ანუ ეს დანარჩენ შეგზნები პირადად ჩვენ ვისაუბრეთ. ეხლა ყველაფერს, ყველაფერს სწავლობ უკვე აქ რა. გადასწრება სად უნდა დაიჭირო პილოტი შეცდომა, სად უნდა აჭამო ასე თქვა და ასე შემდეგ ყველაფერი ხდება აქ და ამის შემდეგ უკვე არის ხოლმე რომ ну дизайн мак ак ачერებენ და ვიდეო მიდა ფორმულა 3-ში ან ზოგს ფანქსალ კლასემოს მოსხარში იმიტომ რომ ძირითადად სკოლა გამოვიდა უკვე რა უკვე იცი ამის და ამის შემდეგ უკვე რა უკვე პილოტად ხა ჩამოყალიბებული შემდეგ უკვე ეს უკვე ვწვით რა იმიტომ რომ ფიზიკურად ძალას მოითხოვს და უკვე სხვა მოთხოვნილებები ეწება აქ მაგრამ არის კატეგორია რომელსაც უნდა აქციარული არის რა ჩათავა ფორმულა 1 ფორმულა 3 გივი არის ეს და კარტი რა და ეხლა თავარი პრობლემა რაც არის ჩვენთან და მე ვფიქრობ რომ სხვა ქვეყანაში იგივე პრობლემებიც არ შედარდება მაგრამ შედარდება ეს პრობლემა იმიტომ რომ ხველა ისე დამოკიდებულია პრაქტიკიდან და ვერც დავანაშაულებ იმიტომ რომ ეხლა არ აქვს ხალხს წვდომა კარტიკა და ვერც შეგამოთები იმიტომ რომ არ იცან რა რა არის აი ეს არის იმიტომ რომ ხველა ადამიანს რეული ხარ კარტინგისტი ყველა აღიქოს
თანასწორად, იმიტომ რომ ყველა ფიქრობს, რომ ანუ ასტრაპარკი, რომელიც სამაჯიშო ჩვენთან, ანუ ვისაც კი გულია ყველა კარტინგის იმედით, ანუ არ არის ეგ რა, ანუ ეს არის ეს კარტინგი სამოყვარულო და ეს არის პროფესიონალური კარტინგი რა. მოედ უკეთესად რო აღიხსნათ რა განსხვავება არის სპორტულ კარტინგსა და მოყვარულ კარტინგს შორის, გავუდით ეხლა კუდრებზე და იქ შევადაროთ უკეთესი იქნება. შორის. ამით რაც გავიგეთ, რომ ანუ დასაფასებელია ყველა ეს ადამიანი, ჩემი აზრით, ვინც არ სურვილი კიდევ რომ კარტინგში დადეს და ვარჯიშობს, მაგრამ ვისაც პროფესიონალურ დონეზე უნდა სიარული და სწავლა, მეგონი უკვე მიხვდება ვიდეოს ნახვის შემდეგ, რომ სხვა კუთხით უნდა მოვაროს ამ ყველაფერს, ჩამოვიდეთ საფოდრომზე, პირველ რიგში მოვიდეთ ჩვენთან სკოლაში და შემდეგ ასაკის და მიხედვით შევურჩევთ კარტინგს და ვასწავლოთ პროფესიონალურ მართვას.